Poeti Irma Shiolashvili, ჩვენი სტუმარი, ევროპელ მწერალთა გაერთიანების კოგეს წევრი. Მწერალთა სახლში დილა მშვიდობის და მინდა გააცნობო, რომ მწერალთა სახლში დღეს საღამოს 6 საათზე ქალბატონი ირმა თავისი ახალი რიგით მე-5 წიგნის პრეზენტაციაზე გვიწევს. აი სწორედ ამ წიგნის, რომლის სახელწოდებაც გახლავთ ორშაბათი და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერი გვაინტერესებს ამ კრებულის პრეზენტაციის შესახებ. თავად იმ ლექსების შესახებ, რომელიც შესულია აი ამ კრებულში, თუმცა მანამდე გვაინტერესებს თუ როდის და როგორ მოხდა ის, რომ ქართველი პოეტი წავიდა საზღვარგარეთ და შემდეგ იქ დაიმკვიდრა თავი და იქ მოღვაწეობს დღეს. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დილა მშვიდაი, როგორც დილა მშვიდობის მოკლედ დილა მშვიდობის დროზე გადავიდე, დილა მშვიდობის მადლობა რომ მობრძანდი და როგორც ლიკამ თქვა დავიწყო თუ თავიდან. რატო გოდის გაიგზავნით გერმანიაში და რა იყო ამის მიზეზი? გერმანიაში 90-იანი წლების ბოლოს წავედი, 99 წელს და მეც ის მინდოდა, რაც ძალიან ბევრ ახალგაზრდას მაშინ ევროპაში გასვლა, პროფესიით თქვენი კოლეგა ვარ მეც, პირველ ახზე მუშაობდი მანამდე. და წავედი, იმიტომ და რადგან წავედი იქ სასწავლებლად, რატომ რაც მინდოდა ამ წასვლას და წლებს, რომელსაც იქ გავატარებდი, ქონოდა თავისი გამართლება და დავკავდი მეცნიერებით. იქ ასპირანტურაში ჩავაბარე და დავწერე დისერტაცია მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ქართულ და გერმანულ პოლიტიკურ ლირიკაზე. ესე ორი ეპოქა შევადარე და ჩავთვალე, რომ აი ეს წლები ამიტომ დაკარგული არისო. შემდეგ როგორც ქართველი პოეტისთვის დაკარგული არისო. ნუ ეხლა თქვენ ახსენეთ თავიდანვე, რომ ევროპელ მწერალთა გაერთიანების წევრი ვარ. ყველაფრის მიუხედავად, რომ აი ამდენი ხანია უკვე გერმანიაში ვცხოვრობ, ჩემი მკითხველი ისევ ქართულენოვანი მკითხველია. მე მაინც ქართულ პოეტად ვწერ. კი, ქართულ პოეტად თავისთავად და ქართულად ვწერ, ისევ მე გერმანულად არ ვწერ. უბრალოდ დღემდე რამაც მიაღწია გერმანიაში, ეს არის ყველაფერი თარგმნილი. ჩემი გერმანელი კოლეგების მიერ. გასაგებია, რომ წლების წინ წახვედით საქართველოდან, იქ ხართ დაოჯახებული, თუმცა ძალიან ბევრი სირთულე იქნებოდა, რა თქმა უნდა, თუმცა თუნდაც აი ამ გაერთიანებაში გაწევრიანებამდე. მოდით აი ამ სირთულეების შესახებ რომ გვითხრათ, ჩასვლის დღიდან რა დაგხვდათ იქ, ელოდით იმას, რაც იქ დაგხვდათ, როგორ მოხდა ეს ყველაფერი? მართალი გითხრათ, ბევრს არაფერს ველოდი. იცით რა, ეს გერმანია არის ძალიან მოწესრიგებული და კარგი ქვეყანა, მაგრამ ძალიან რთულია გერმანიაში ქართველობა. საერთოდ უცხოელის ცხოვრება ძალიან რთულია და მით უმეტეს ქართველობა, როდესაც ასეთი პატარა ქვეყნიდან ხარ. იმიტომ რომ საქართველო ძალიან შორს არის, ძალიან უცხოა ისევ და ის რომ ქართული სიტყვა დაამკვიდრო, ქართული ხმა დაამკვიდრო, აი საქართველოს მოусმინონ და გაუგონ არის ისევ ძალიან რთული. მით უმეტეს თქვენ ხართ პირველი ქართველი, რომლის ხმაც გაჟღერდა გერმანული რადიოზე. ხო, ხო. აი ესეც ძალიან რთული იყო ჩემთვის, რომ თავიდან კი ქართულად გავდიოდი ეთერში 99 წლიდან რეგიონალური რადიოს ეთერში. მე დაახლოებით 12-13 წელზე მეთხანს მიმყავდა ქართულ გერმანული კულტურული ჟურნალი ორ ენაზე. ეს იგი ნახევარსაათიანი გადაცემა, აქედან დაახლოებით 20 წუთი ქართულად და დანარჩენი გერმანულად. მე პოლიტიკა შეიცვალა გერმანიაში, რომ რატომღაც აღარ დაუშვეს უცხო ენები და ახლა იგივე გადაცემა გერმანულ ენაზე მიმყავს. და რთული სირთულეს რას გულისხმობ კიდევ, რა თქმა უნდა, ენის ბარიერი ძალიან ძნელია, როდესაც სიტყვას ძალიან რთული რამ არის, როდესაც სიტყვას ემსახურები და უცებ აღმოჩნდები უცხო სამყაროში. მაგრამ იმდენად დიდი იყო ჩემი სურვილი, რომ გადარჩენილიყავი მე და არ დამეკარგა ჩემი თავი, რომ რაღაც აი რისკზე წავედი, რომ ისევ ჟურნალისტად მემუშავა. რომელიც გამართლა ხო მე ნაკლებად კი. სასიამოვნო ფაქტია, ამდენი ხანია იმყოფებით გერმანიაში, ევროპის წერალთა კავშირთა წევრი ხართ და გაერთიანების და მიუხედავად ყველაფრისა, ქართულად, მხოლოდ ქართულად წერთ ლექსებს. ესეც რაღაც სასიამოვნო ფაქტია, ხო? ამდენი ხანია გამგზავრებული ხარ და გერმანულად არა? არ წერ, მაგრამ წიგნად შარშა, ერთ-ერთი წიგნი, ჩემი ბოლო წიგნი, ფოთლების ხიდი ითარგმნა და გამოვიდა გერმანულ ენაზე. ეს წიგნი, მაგრამ მე რა თქმა უნდა ისევ ქართულად წერ. კარგი, მოდით ვისაუბროთ ევროპელ მწერალთა გაერთიანება კოგეზე. როგორ მოხდა თქვენი გაერთიანება იქ და ზოგადად აი ამ გაერთიანების შესახებ რო გითხრათ 2-3 სიტყვა? ხო, ეს არის პირველ რიგში გაერთიანებაზე გეტყვით, ეს არის გაერთიანება, რომელიც 20-იან წლებში დაარსდა გერმანიაში. გადაურჩა აი ამ საშინა წლებს, ფაშიზმის წლებს და ამისი მიზანი იყო თავიდანვე, რომ ევროპაში მცხოვრებ მწერლებს ერთმანეთისადმი ხმა მიეწვდინათ. და ამიტომ ქვია ევროპელ მწერალთა გაერთიანება.
არის ძალიან საინტერესო გაერთიანება უამრავი ერის შვილი. ხო, ეს ძალიან ცოტა ისეთი ისტორია იყო. ხო, ისტორია იყო საერთოდ მე რომ გერმანიაში მოხვდი, ჩემი როგორც შემოქმედის ისტორია იყო ესეთი. ჩემი მეორე წიგნი მოლურჯო თაღი ითარგმნა თვითონ საქართველოსივე და გამოვიდა წიგნად 96 წელს რუსულად, უბრალოდ დორენაზე. და მე რომ წავედი გერმანიაში, წავიღე ეს წიგნი, ესეც ალბათ ბედი იყო, იმიტომ რომ ვფიქრობ ყველაფერი მაინც ზემოდან არის დაწერილი, რომ ამ წიგნის პრეზენტაცია ბონის უნივერსიტეტში შედგა, შედარებით მოგვიანებით, მაგრამ ბონის უნივერსიტეტის სლავისტიკის კათედრაზე და აი ეს რუსული ლექსები, შემდეგ უკვე იქ მცხოვრები პოეტების გავიცანი, რუსული ლექსებიდან ითარგმნა პირველად გერმანულად, ეს თარგმანის თარგმანი. შემდეგ აღმოაჩინა ერთმა ძალიან კარგმა ადამიანმა და შემოქმედმა, რომელიც არის ამჟამად ევროპელ მწერალთა გაერთიანების თავმჯდომარე, მაშინ არისო, როდესაც მე აღმოაჩინა და დაისახა მიზნად, რომ ჩემი ლექსები უფრო მეტად თარგმნილიყო, უფრო მეტად, ისე იგი, უფრო დიდი რაოდენობით და წიგნად შეკრულიყო, დაახლოებით 80-იოდე 90 ლექსი შევიდა წიგნში. და აი ამ პიროვნების, აი ამ პროფესორის როდფუსის ინიციატივა იყო, რომ მე შევსულიყავი ამ წერალთა გაერთიანებაში. ესე დაიწყო. ეს ძალიან გვახარებს. კი, ნამდვილად სამოყო და სასიამოვნო არის, ხო? სანამ დღევანდელ პრეზენტაციას შევეხებით, ძალიან ქსურს რომ ამოგვიკითხოთ ერთი ლექსი თქვენი შემოქმედებიდან, ეს ამკრებულიდან იქნება, რომელიც პრეზენტაციას დღეს არის დაგეგმილი. კი, დღეს. აქ არის სანამ წავიკითხებდი მე სიტყვა, რომ აქ არის შესული ბოლო 3 წლის მანძილზე დაწერილი ლექსები და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს წიგნი, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები თვლიან, თვითონ წიგნის რედაქტორიც გიორგი ლობჟანიძე და სხვა მეგობრებიც, ვინც გადახედა ლექსებს, რომ ეს არის ახალი სიტყვა ჩემ შემოქმედებაში და ამიტომ ძალიან ახლა ერთ-ერთ ლექსს წავიკითხავ, აქ არის შესული ესეთი ციკლი ხუთი მართალი ბარათი ქმარზე, იქიდან წავიკითხავ ერთ ლექსს. შენი სახლი ვარ. აგიშენე ყოველდღიური საცხოვრისი. დაგიფინე შესასვლელში მარილის ქვის ნამტვრევები, აივანთან ხორბლის სიყვითლე. შუა ოთახში ნატრიცავზე ვარცლი დაგიდგი. ფანჯრები დამრჩა. აღარ ვიცი, ფარდის ნაცვლად ლექსიანი ქაღალდები აგიკრა თუ უბრალოდ სიტყვა მივაწებო ფანჯრის მინაზე. მახსოვს მოგწონდა ჩემ სუნთქვაში მძინარე ლავა და ჩემი გრძელი დარდიანი მოსახვევები. მაინც ამბობდი, რომ ქალები ერთმანეთს გავართ პრეტენზიებით, ნერვიული მშრალი ხელებით, რომ ყველა სულზე დაგვიდის წვიმა, რაღაცნაირი ლურჯიან მწვანე. რომ აბა როგორ წაგვაქცევს ქარი ასე ძალიან ხეების მგვანებს, რომ ვღლით გარშემო კაცების მოდგმას, როდესაც ყელთან ეგოიზმი ცრემლად გვაწვევა, მაგრამ რატომღაც მაინც სახლა დამომირჩიე და მოგწონს, როცა ფანჯარაზე სიტყვებს ვაძებებ. ბრავო, ძალიან კარგია რა სახლა და დამომირჩიე და ფანჯებს სიტყვებს აწესებს, ნამდვილად ჩვენიერია და თქვენს პოეზიაში არის თუ რამე კონკრეტული თემატიკა თუ არჩეულთ? თუ გაქვთ რომელია ეს თემატიკა? ეს სიყვარული იყოს, რა ძლიერ ვამაზე ლექსი მოვისმინე. ხო, რა გითხრათ, კონკრეტულ თემატიკაზე ყველა თემას ვეხები. რა თქმა უნდა, რაც წავედი, ჩემი მეგობრები ფიქრობენ, რომ თანამედროვე ემიგრაციის სათქმელია აქ შესული ლექსების ნაწილი. აი, ჩემი თემა მრავალფეროვანია, უფრო ალბათ ჩინაგან გზებზე მოგზაურს დამაქმედ ადამიანი, ხო, რასაც გრძნობ, რაც მტკივა და რასაც ვაკეთებ. ძალიან კარგი. დღევანდელ პრეზენტაციაზე გითხარით მოდით ორი სიტყვით, სად გამართება? დღევანდელი პრეზენტაცია გამართება მწერალთა სახლში, მაჩაბლის 13 ნომერში. საღამოს 6 საათზე, კი. ძალიან კი. ახალი კრებულის, რომლის სახელწოდებაც გახლავთ, ორშაბათი. კი, კრებული გამომცემლობა საუნჯემ გამოსცა. ძალიან დიდი მადლობა ამ გამომცემლობას, იმიტომ რომ ასე გვახარებს პოეტებს, თანამედროვე პოეტებს. კარგი, მე შეიძლება გვახარე და საუბრის დასასრულს ერთი ლექსი კიდევ ამოგიკითხეთ თქვენი შემოქმედებიდან და ამ ახალი კრებულიდან სახელწოდებით ორშაბათი, რომლის პრეზენტაციაც დღეს 6 საათზე გამართება მწერალთა სახლში. ჩანახატი. ვერაფრით დავლაგდი. და ახლა კედელთან აკრული ცოცხები, ანძველი ლექსების ჩონჩხები, თოქზე გაკიდული სარეცხად, განაკი რაიმეს მიშველის. ვერაფრით დავლაგდი. სხეული თოკის დასაწყისთან გამექცა და ხელი თოკის გულს აწვალებს. სარეცხი ჰგონია წაწალი. ის კი გულუბრყვილოდ იღვრება ცრემლად და სარეცხზე ჰკიდია. ჩემი არნაშობის ტრიქონი ყველა სიცოცხლეზე დიდია.
Браво. ძალიან დიდი მადლობა ლექსისთვის, მობრძანებისთვის და იმედია რომ ხშირად ჩამოხვალთ საქართველოში. დიდი მადლობა. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ კი შემოგვიერთდება ახალგაზრდა მომღერალი აჩიკო ნიჟარაძე, რომელმაც საერთაშორისო კონკურსზე სლავური ბაზარი გამარჯვება მოიპოვა მეორე ადგილი და აი ამის შესახებ მოგვიყვება რეკლამის შემდეგ.